მორის ეს უფრო ბუნებრივი არის. ანუ ანუ ჩემი დისკულიტო საბრძელო იყო სამასთან. უნდა ეს საბრძელო მივაბა მაკა და მე წავა. ნუ მე ჩემი სტილი მაქვს, ჩემი გინდა ის უფრო მე თამადავარ ხომ ჩემი. გუნდა წვეთილნი გახიზნული უცხო მხარეში. ყველა ქართველი დაბინოცეთ წმინდა ხატებო. დადგება დრო და მონატრებულ საქართველოში ხრემდა მართული დაბრუნდებით ემიგრანტები. რაკა ეს ხო მიხვდი რატო მივაბი? ემიგრანტები და რამდენი? ბეჟა ზუსტად იმ ჩემი დის ჩემი გულიკო მაზიაშვილის თამადული. ჩემი შვილების ჩემი თამთა. 4 თვის დაღუპილი მამა და ეს გავაქცია გაიქცა 4 თვეში. შეში და ბოლოს ხო გახსოვს, მაგრამ აღარ უნდა დაწასვლა. ჩემი 20 წლის პირტიტველა ბიჭი ბაჩი რობერმასნა დედა მეაქო ვერაფერს. აი, არ ვიცი ცრემლის ქარეში ამ საფრთხეში. აა, გამოიგო ეს თამა. ვერც დავასაბუთებ. მერცა ხოვრო ის ხრებ გამართული. განა იმათონდო და ჩვილო. არ გავთვლი სასაკდებსა უკვდავებისა ხეზე და არ გავთვლი მე ჩემ სამშობლოს სხვა ქვეყნის ამოთხეზე და განა გაცვალა ჩემმა ბაბაში თავი სამშობლო განა ჩემმა თანთან და ჩემადამ გაცვალეს მაგრამ ცხოვრება მოვიდა ესე ბეჟა გაცვალე შემოვიდა მაგათ დავიწყდა თავიანთ სამშობლო არ დავიწყდა ზუსტათაც იმიტომ მეტირება ზე ისეთ დღეში ახლა ყველა ძალიან გაზაფხულდა მიჭირს აქ ყოფნა მინდა რომ ჩვენი ემიგრანტები საფრანგეთში შევსვათ მაკაკინა გაიხარ ჩვენი სასიკვდილო საამაყო ემიგრანტები საფრანგეთში შევმაკა მინდა დაგვიფენოთ პირველში ჯანმრთელობა უსურვოთ ხრებ გამართულები რომ დადგნენ გაძლიერდეს სულიერი სიძლიერე ჩემი ბაჩი ჩემი 20 ბედედა უნდა წავიდეო შენო მინდაო ბაჩი მეუნება მინდა რომ კარგი მოხუცებულობა ქონდესო მინდა რომ ტკბილი გემრიელი მოხუცმი ამისთვის აღარ დედა და გპირდებიო მე მინდა ჩემდებსო მინდა რომ რაღაცა პატარა ის შევქნაო რაღაც ან ვენახები მეკიდო მე მინდა ჩემდებს ვენახეთ 1000 პლანი მე უნდა ჩემ მაკას უყიდო ვენახიო, ჩემნატო უყიდო. კაი. ჩათვალე მაკარო, ბაჩი მეს ჩანაფიქრი უკვე ასულა. ბავში რო მარტო თავის თავზე აფიქროს და რო ფიქროს რო იმასაც პატიკრო, მარტო დებზე კი არა, დედაშვილებს მინდა დავეხმარო. მაკას ძალიან უჩვენე და თუ მაგ ერთი ვავძლიერდეო და ემიგრანტი რო ციფიქოს ბეჟა, მე მგონი რომ ერთი ხელს მოვა. რა თქმა უნდა, მორა. ჩვენ ემიგრანტებს გაუმარჯოს. ცოტა ყავს კიდე რა ცოტა ყავს მაგა ჩამოთვლა რა ვიცი რა თითები მოყოფა თუ რა ანუ რაღაცა გამოჩება და ჩემი დისკა ჩემი შვილისა გამოდი კიდე ვინა ყავს პიცა შვილები არე ჩვენი ნიკა იქ არის ლალი იქ არის ქვეყანა აი აქ ფადები ჩუბნის ქალეში კი პეტრიკენას ფოლი დოია ზალი ქვეყანა აჰა ამისიდაც ემიგრაცია ძალიან ძალიან არის ასული ჯანმრთელობა უსურს ჩემს ისეთი ცხოვრება მოსული ხოს რომ აქაც მალე ჩამოსულიყვნენ და მალე ჩამოსულიყვნენ და რაღაცები მოეყოლათ გაეცინათ და აი ეთქვათ აი და ჩვენ კიდევ ეთქვით მაგათ რომ რა მაგრები იყავით ხო წახვედითო გაბედეთო სხვა ქვეყანაში წასვლა ესეთი ადვილია ჩემი თანთა 22 წელსა იყო ბეჟა 22 წლის გოგო მაკა ხო გახსოვს რო ვაცილებდი ჩიბებზე რო ადიო და მოიხედა ერთი მოიხედა და ფალებზე უკვე ჩრევლი მოადგა და იმ წუთაზე შებრუნდა და გაიქცა და აღარ მოხედა ეგ როგორ უნდა დამარცხა გაუმარჯა აი ჩამოთმა მშვიდობიანად და ეგ რა რა